პრემიერის ინიცირებულით 12 კაციანი ეკონომიკური საბჭო ქვეყნის მსხვილ სტრატეგიულ პროექტებზე იმუშავებს. საბჭოს შექმნის მიზეზად ეკონომიკური გუნდის სამინისტროებს შორის კოორდინაციის გაუმჯობესებას და მსხვილი პროექტების ღრმა განხილვის აუცილებლობას ასახელებს. ეკონომიკის მინისტრის განცხადებით საბჭოს ფორმატში განიხილება სახელმწიფო მნიშვნელობის სტრატეგიული პროექტები. ფინანსთა მინისტრი კი მაკროეკონომიკურ პოლიტიკაზე კოორდინაციის გასაუმჯობესებლად სამუშაო პროცესში ჩართვას ეროვნულ ბანკს თხოვს. ეს იქნება იმის შესაძლებლობა, კიდევ ერთი შესაძლებლობა, რომ კოორდინაცია ეკონომიკურ სამინისტროებს შორის გაძლიერდეს. გარდა ამისა, მისასალმებელია, რომ პრემიერ-მინისტრის დავალებით საბჭომ სთხოვა ეროვნულ ბანკს, რომ მონაწილეობა მიიღოს კომისიის მუშაობაში. ეს კიდევ უფრო გაგვიუმჯობესებს მაკროეკონომიკურ პოლიტიკაზე კოორდინაციის საკითხებს. საბჭო შეიქმნა იმისათვის, რომ მსხვილი საკითხები, განსაკუთრებით მნიშვნელოვანი საკითხები, განხილული იქნა სამუშაო რეჟიმში. იმიტომ რომ თავრობის ქონზე მართლა არის შესაძლებლობა რომ დეტალებში ჩახვიდე ყველა საკითხში.